Михаил Мескис сахелоби стадионе са пресконференцио дарбасши сапехбурто клуб Тбилисис Локомотивса да онлайн казино Крокобет чорис уртьерт танамшомлобис меморандуми гапронда. Крокобет агрძელებს ქართული სპორტსა და სპორტსმენების მხარდაჭერას. Локомотиви ახალი ნაბიჯი არის ჩვენთვის. Წამს რომ ამ გუნდს აქვს უდიდესი პერსპექტივა მიაღწიოს დიდ წარმატებას, ასახელოს ქართული ფეხბურთი, ქართული სპორტი მთლიანად და ჩვენ როგორც აზარტული თამაშების კომპანიების ერთ-ერთი ლიდერ კომპანიას, გვინდა რომ ჩვენ წვლილი ვქონდეს ამ წარმატებაში. საფეხბურთო კლუბი თბილისის ლოკომოტივი 1996 წლის 14 აგვისტოს დაარსდა. ლოკომოტივმა პირველ დიდ წარმატებას 1997 წელს მიაღწია, როცა გუნდმა საქართველოს პირველი ლიგის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. გავაფორმეთ სასპონსორო შეთანხმება მემორანდუმი თბილისის ლოკომოტივთან. გვიხარი რომ მის შესაძლებლობა მოგვეცა, პატივია ჩვენთვის, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი გუნდია, დიდი ტრადიციები და დიდი მოწვევები და წინ კიდევ უფრო სერიოზული გამოწვევებია და გვიხარია რომ ჩვენთან ერთად იბრძოლებს ამ მიზნების მიღწევაში და ამ გამოწვევებისთვის. კლუბი ქვეყნის ვიცე-ჩემპიონის ზედიზედ ორჯერ გახდა. 2005 წელს ლოკომოტივმა დავით ყიფიანის სახელობის საქართველოს თასი მესამედ მოიპოვა. ძალიან გვიხარია რომ ასეთ სწორ დროს გამოგვიჩნდა ასეთი მნიშვნელოვანი მხარდამჭერი კროკობეტის სახით. ვთვლი რომ ეს პრეცედენტი რომელიც შეიქმნა, ბუნებრივია ეს პირველი არ არის, მაგრამ მოდი ასე დავთქვათ, ეს პარტნიორობა რომელიც აეწყო ჩვენ შორის იქნება ძალიან კარგი შედეგის მომტანი. მაგალითი ასევე სხვა კომპანიებისთვის, ორგანიზაციებისთვის რომ ხარი დაუჭირონ ქართულ ფეხბურთს. კომპანია კროკობეტი ქართული სპორტის აქტიური მხარდამჭერია. კომპანია გენერალური სპონსორობით კლუბ ლოკომოტივს მხარდაჭერას უცხადებს.